კურსასმენი არის ის ნივთი, რაც არამარტო მუსიკის მოსასმენად არის კარგი, არამედ თავისუფლად შეიძლება აქსესუარად ჩავთვალოთ. თუმცა ის ნივთი, რასაც დღეს განვიხილავთ, უფრო სტუდიური კურსასმენების რიგს მიეკუთვნება. Marlis პროდუქტები, ეს არის უნიკალური ეკოდიზაინი და მუსიკის რეალისტური ჟღერადობა. თავის აკუსტიკაში Marlim გააერთიანა ყველაფერი საუკეთესო, რაც კი აუდიოტექნიკის სამყაროში ბოლო 30 წლის მანძილზე იყო შექმნილი. სრული ზომის ყურსასმენები Rise Up, ეს არის კომფორტის, უნიკალური დიზაინისა და ბუნებრივი მასალების ნაზავი. დინამიკების დასაკეცი თასები, რომლებიც შესრულებულია ბამბუკისაგან, ასევე ультра რბილი ტყავის ბალიშები, რომლებიც ქმნიან გარეშე ხმებისაგან 100%-იან იზოლაციას. ალუმინის რკალი, რომელზეც გადაკრულია ფერადი ტილოს ნაჭერი, უზრუნველყოფს კომფორტულ მორგებას. ყურსასმენების შიგნით ინდივიდუალურად მომართული 50 მმ-იანი დინამიკები გამოსცემენ საოცრად ღრმა და რბილ ბას. ამას დამატებული საშუალო და მაღალი სიხშირეები. თქვენი საყვარელი მუსიკის ჟღერადობა იმდენად რეალისტურია, რომ მისი შედარება შეიძლება ჯგუფის ან ორკესტრის ცოცხალ შესრულებასთან. ყურსასმენები Rise Up Rasta გადიან მკაცრ აკუსტიკურ კონტროლს, რათა არც ერთი გრამი მწარმოებლურობა არ დაკარგონ. სწორედ ამიტომ თქვენ გაიგონებთ თქვენი საყვარელი კომპოზიციის ჟღერადობის მცირე ნიუანსებსაც კი. მართვის პულტის მეშვეობით თქვენ მარტივად შეძლებთ უპასუხოდ შემომავალ ზარებს თქვენი iPhone-იდან. გადართოთ ტრეკები, აკონტროლოთ ხმის დონე და ფუნქციები, სტარტი და პაუზა. თავსებადია iPhone-ი, iPad-ი, iPad mini, iPod-ი, Android და სხვა მულტიმედიურ მოწყობილობებთან 3-5 მმ-იანი ბუდით. მთავარი უპირატესობა, რაც სხვა ყურსასმენებთან Marlis-ს ხაზს გააჩნია, არის მისი განსხვავებული და ორიგინალური სტილი.